Mogu sa nám podľa zmetra starmogitý netvore spíc, iku sa stan ertat. Mogu sa nám byť. Tá dres džek, rebo kýt kýro tu ním sagar gata výreb metky magram, irakli zalian beuri mechoca. Ese ki zalian beuri mechoca ro, irti man kana marčini ro milic me mde da izdavo tu ningot. Ase ro, kada čkut es kada mi go da, dres da chod irakli rama kana sa irčes da, rama kani za tu ninge ba unda, irakli. Შევიდე ხლა. შედი. ნახე, ჩემი ბესტია ირაკლი. და ეს უკვე ისეთ პონჩი გამო, როდესაც სიტუაცია მაგრა იზაბება ხოლმე. თუ არა ისე არ დავდივარ. ხა ხა, ნახე. ნუ ამარიაჟე, შენ ძიტისის. ეხლა ირაკლი. არა, ეგენია. ეს გიორგი. მე ვიცი რომელიც რა. აა, მიდი, აბა და ამოირჩიე. კარგი რა. მუსტა. მუსტაფა. გიორგი. სუპრა. არცოდი, კარგი. ესა? მე კალიესკა? კალიესკა. ედიც მე ახლა ვეგეთყვი, მის გორო. არცეგა, არცეგა. ეს რა არის? არცეგა არ გვინდა, არცეგა რას მას. მაზდა. სილვია. სილვია, არ გვინდა სილვია. აა, არა. კარგად უნდა ვფიქრდე. არა. ეგ უფრო ისეთ მომენტში. ეს ხო ჯეტიაში რო არის, აი. ჯეტიაში რა არის, ნუ პროს პიჩი. ვიდე, ვიდე, ვიდე. გადავიდე. რომელიც? ვიდე. ო! არცეგა რა მინდი. არა. არცეგარა არცეგარა ეს ყავს ეო ბანძია სუბა ეგა ბანძია რა არის ბანძი ეგაც ბანძია E40 მთქი E30 ბიჭო ბანძია ახლა და ადე ბიჭო განავარტე ლოტუსი აბა უკან დაბრუნდი უკან დაბრუნდი ლოტუსი არა ბიჭო ინდი აი არა ეგა მუსტანგი არა მუსტანგი არა აბა აბა აი გარა ეგ აა, ინდე აი, კაც, ვაუ. ნისანის ფანებო. ტაილანდი. ირაკლი. ჩემი სიცოცხლე. დავატონინგო თო ესე? მაგრამ მიყვარს ეს მანქანა. ხო. მაგ დაძმაო. შენი თხოვნა ძმაო, ჩემთვის ბრწანება რა. მაგრამ მიოსი. ასე რომ დღეს ვატონინგო თამაშ. შეხედე რა ლამაზია. შეხედე რა გიჟობა, ჩემ. ნეტვორსვიჩი ესე ყავდა ხოლმე. აჰა, ვაი მე. ესე იგი დღეს ვატონინგებ თამას ესე იგი ხო იკვი იმედია ბოლომდე ყველაფერი დახსნილი თუ რეგული წამიო წყალი მომიტანე ჯერჯერობით ყველაფერი დახსნილია ირაკლი სერიოზულად ხო როგორ დავატონინგოთ აი ხლა როგორ ჩემ მეტყვი ესე დავატონოთ არჯერა აუ ეს ხატაო ეს აი უბოლო ძალიან ხეცობაა ძმო თუ გინდამოდე ჩვენ პონჩი ავაწყოთ ჩვენ პოჩი ავაწყოთ ერთ თავიდან. ჩვენით? რა თქმა უნდა, ეს ვაფშე შავი უნდა იყოს ეს. თავის თავად. ხო და როგორი ყავდა იმაში რა, ნიცორის პიჩი აღარ გახსოვს? აჰა. აუ, რა გნიზმო, ნიზმო რო ყავდა ხომ გახსოვს? ხო. აი, ეგ კონდა ნიზმოს, აი. რომელი ეს თუ? არა, არა, მეორე. მეორე. მეორე რომელი? ინდეიგა. ეგიც ინდეიგა. ნახოთ ხსოს. ეგა უკან უარს, ეგა. ეს სხვა რა ქონდა? ეგ ძალიან წამოწეულია. ესა? ეს ქონდა ხო? კაი ბატონო. ეგა. დავაყენეთ ერთი. დაალშე შემდეგი. ვა, ეს კაი ტიპია რა. ეგ უფრო მაგარია. ეგ დააყენე. დავაყენეთ მაშინ სასტა. ეგ რა არის? ეს მოიცა პასატკა. ასეთკა დაუწიეს. მე რა დაუგდოთ ბოლომდე, ხოლო? რა თქმა უნდა. ეს? მიდი. ეს რა? რა, ბიჭო. აი, რა ეს? ესე ჯობია, ნისმოს როგა, ნისმოს დავამსგავსოთ რა. მე გვერდებზე უნდა. კი უნდა ძმაო, მარა. მე უხდება ძმაო გვერდებზე რა. მარა ნისმოს როგორ ქონდა მაშინ, რა გახსოვს? ო, რა ნისმო. მე მგონი ესე, ხო? ნიზმო რა ნის ესეთები ქონდა მაშინ. აუ მე ისი მომწოს. კაი, ნახე რა გიჟია, კაი რა გიო რა. ეს მაღლა თუ დაბლა? ცოტა მაღლა. ესე? ხო. აჰა, მაშინ ეს დავაყენოთ. აუ რა გიჟი გამოდის იქ. მაგარიჩი. ძალიან ხეცობა გამოდის, მაო. ეხლა ფარებში. ფარები მაჩვენე, ფარები მაჩვენე. ფარებში არ არის არაფერი, ძმა. რატო? აუ ვიცი. ეს. აი, ნიზმოს ქონდა ეს. ზუსტად, აი, მაგაზე გამახსენდა, რომ ქონდა თო. ეხლა ეს რა არის? აუ, აი, თორები. რატო? მასხარაობები ეს.
ესაც ქონდა. გახსოვს? და თავის თავ დააყენე. ესაც ქონდა. რა გიჟია, ჩემი? ა იმენა ბესტია გამო, აი გოში. ეგ აგრა უხდება ბიჭო. აგრათ. ახე რა გიჟია. ბიჭო, ჯერ თავისი უნდა მოგეზომებინა ისე, ხო იციე? რა ბიჭო. თავისი როგორები როგორი მოყვებოდა. გვენახა. აი რაღაცა თავისი. ამის თავისი, ამის ის ეს. აა, ნისმო. ნისმო დისკები დააყენოთ? თავის თავაც, მაო. რა თქმა უნდა. აა, ნისმოს დისკები დააყენოთ. გააქვს ახლა ე? აო, ესენ არა, არა, რა იგენი ბიჭო. მე რომ მეყენა ხოლმე, გახსოვსე? ხატაო ბეგენი არა. გახსოვს შენობლებიც იყო? მე ვიცი რომელიც იყო. მიდი, მიდი. აა, კი, მახსოვს და აი წადე. მას რა დამავიწყოს ბიჭო? ეს არა. აი ესეთი ვარიანტი იყო, ოღონდ რო ვიცი, ვიცი რომელიც შეგხვდება მოიწყო. ეს ხო არ არის? არა, არა, ეგ არ არის. ეგეთ პონჩია, ხო? ხო. აი ხარ რო არის გავგიშტე. აი. არ არის. არა. არა, ბიჭო. ხადაო. არ არის. აი ბიჭო, ნისმო. შეიარო, შეიარო. აი სადი, შენზომასიცო. და ისა 21-იანები. დააყენეთ 21-იანები. შეხედე, რა გიჟი, რა სიცოცხლე. ო მე ეს უნდა ვაწყო მე მაგრაჩი. შავზე? აბა რა ბიჭო. შავდისკებზე? კი. თეთრი. არა რა თეთრი. შავი? შავი მაგარია. შავდისკებზე ცოტა თაპლიკა. ენგა. შეხედე შავი ბიჭო. გასამარი ბოსა. შეხედე ბიჭო, შავი მაგარია ძა. ნო. მოიცდე გაჩო. აპლიკა ნო. ენგა. აკ. ეს არის პი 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 პი. აა. აი აქტო მე აღამომეგეთ. რომელი დიახ შავშია. შავი რა თქმა უნდა, იკუშა. ეს შევა. ბაჭი ბაჭი აღმო. ჩემო ძმაო. არა რა, ბაჭი ბაჭია, თუ ძმა ხარო. აუ ეს რაღაცეები რა წერია. უნდა ბიჭო. უნდა შენი. აი ეგ ეგ სტოპ, წელი. აბა. ახე რა გიჟობა, იკუშა. ო, შეგიძლია ძახი არ უნდა, არ უნდა? უნდა სპონჯი. ნუ მეცინააღდეგები, რა უნდა სპონჯი მე. ნუ მეცინააღდეგები რა. ეგა, ეს დავაყენო, ხო? აბა რა, ძმაო. ეგა 21-ანები შეაგდე. გახსოვს ეგ რომელი იყო, სუბოლო, ხო? პიმ პამ, პიმ პამ, პიმ პამ. ნელა უყავ. ნელა რა. მიძაბები ეგრე რო გადა. აი ხან ის მოძიშკე. აა, აი აკარჩე. ული გადამიფანცკარდა. გადამიფანცკარდა? ნახი რა, აი მე რა მაგარია ჩემ. მოხდება ხო? გიჟი გახდა ბიჭო. აპლიკარ. აუ, ჩემი. დაჟე, ახლა აქ. შავი, შავი. ეს ხო? ჰმ. რა თქმა უნდა. ესე ო, რა თქვა ახლა დისკები არ ხვდება, არ ხვდება? ო მაი გოდ. ისინი გამოუწიოთ ცოტა ძლომო. პაკეშკები. მიცადე რომელია? ხო. ეგ რა უნდა? მიდი. არა, გამოცი კიდე. ესე? პოლო ესაა, ან ისეთი პონტია ირა. ესე რა? ირა. არა. აბა პონტი გამოუწი. ამეო იქით. ხედე ბიჭო. ესე? აჰა, შეთუ ეგრე იდა, ეგრე იყოს, მაო. ეგ პრაქტიკებ დავაწუნოთ და რამე პონტი. არა, ეგ არ აქვს სულელი ეგენ, მაგრამ. ეს რაც არ გევასება, ხო? მე ისეთი მე, შეხედე. შეხე იგოს. რა გიჟი, ჰა? ფარები არ ეცლება ბიჭო, არ გამიწევს. არ ეცლება, დაო. რატო?
ესე იგი აქ დაუწიოთ დრიფტი ეს დრიფტი უნდა შევაწყოთ ხო? აბა რა დრიფტისთვის უნდა ავაწყოთ მაშინ მოდის დაუწიოთ ეს ციკლ დაუწიოთ და ესენი ბოლომდე დავყაროთ და შემერეპი აუ ეხლა ეს კარგარ გიტარებია მოკლავ რა აუ ახსნილი არა მაგ ეხლა გიჟურათ უნდა აწყო ხლა შევყარეთ ნაწილები იკუშ ბოლო ნაწილებზე შევაგდეთ ჩვენი გიჟი მერე ვცვლით ფერს რაღა თქმა უნდა ირაკლით ეს ფერი არ დამანახო ისე მაგის ორიგინალი ფერია მე წინააღმდეგები ძმაო რა ხოჩემ ხომ მიავირჩიე ეს მანქანა კი ოდოსი როგორ შემეხვეწე ამავა ოდოსი აა ჯანდავას მეთქი და ტონინგე იკოშ ო ძმაო ნისანის ბანები ვარ დგა იგე ძმაო და ესე რომ ნისანი და ავაწყოთ რა აა არ გევასება ნისანი კი ეს მაგარად მევას სილვი არ გევასება აუსი სილვაზე იმენა დუჟი გამდეს იგუში ეგ საჭირო აღარ იყო აუ შენ ზოს არ სინ სილვი ამბობდეს ჩინურია ბიჭო ჩინური გაიყვანთ ვარეგე იბრიცე აჩ ბიჭო ეს რა ჩინურია აუ ყავდეს და ნახავდი ოღონდ ჩინური ოღონდ მარცხენა როზე აი მარცხენა როზე და რაღაც ისეთი ჩინურია ბიჭო ჩინური დადგინა აუ ეს რო დრიფტზე დაიტენოს იმ პამ იმ პამ იკუშა აჩერდე ბიჭო რატო არ აღბრუნე აწილი დახსნილი ჩე რა ლევერეი თამაშე რა ჩემო ძმაო კიდე ძმაო აა ნუ მეძაბები მეთქი ხა დრიფტ დრიფტის ბაღში შევყაროთ ბოლო შევაგდეთ აუ გაიმე ქურში მოიქა ბოლო შევაგდეთ აჩერდე ე მაგნისას რა ვაწყო ბოლო შევაგდეთ გადავარტყავ და დაიქოქებაჩი დაგვარ დაიქოქოს და დაასტუკოს მე რა და გადამხარ მოაწყე არ მოგიწოლია მანა ანტვარად მაო აუ რა იყოს ეგ მართლა ეგეთ ისინი არა ა შეხედა იგოშ შავი არა აბა ფერი რაგინა რა ფერი სხვა სხვა ფერი სხვა სხვა ფერი ჩემო აი ეს გინდა აბა რა ბიჭო აბა რა სელექციონა მე ციგრები guardar los cambios. აბაი ხატუნინგები მაჩვენე. ეს უკვე ხალხი ზატუნინგებული. მაჩვენე, მაჩვენე მირი. გაინტერესე? აბა რა. თქვი რა გაინტერესე. აი რა გიო რა. ხალხი ზატუნინგები, აა უნდა იჩალიჩო რა ირო რა. ეს აი რა არის ბიჭო. საღო? ესე პროგრამა უჩალიჩი, ხო? აუ ეს ბიჭო გახსოვს თორს ბიჭი გადატენილი ო ხომ ეს ისე დაიგივე რა დი ბიჭო რა ეგრა რა ბერცა პოლიცია ეს რაღაც უჩალიჩია რა უჩალიჩია მაგრამ უჩალიჩია ძმაო ახ ეს დაიგივე ბიჭო რა ყველას რა ну ერთი სიტყვით ეს ბიჟენია რა ეხლა ძალიან ბევრი ჩალიჩი მოგუნდება გადი მინდი გადი გაიყვანე ჩემო ძმაო რა და მომე ეხლა გავსინჯო ჩვენი ბესტია რა შემო გამოვიდა ჩვენი ბესტია იყოს ნახე რა ძმაო შეხედე ბიჭო აა როგორია აი სწავლე ე გრუშლები როგორ გავუშლები არაცო უშტე როგორ არ ეცლება არის იკო, აბა ნახო ძმაო, ერთი გუშტერები თუ ეცლება. აგი? ოი, მართლა ეცლება. შეხედე ბიჭო. რა არის? ლო, აი ერეზიტუნეს დააყენე ბიჭო. ლო. რომელი ეს? მე ეგ აქ ერეზიტუნე ეს. აუ ეს იყო არა? აბა ქთია თქვი. არა, ეს არა, ეს იყო. ეგ ეგ დააყენე. არ ეცლება, ინდი თუ არის. მართალი იყავ ბიჭო. შენი ნახე რა. ნომერი, როდესაც შეცვალა ნომერი. დავაყენეთ ეს. დამას დავაწერთ. იკა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. დამას დავაწერთ, იკოში. აი ამას დავაწერთ რა. Net force. კაია. კარია. როგორი ხარ ძმაო? ე, всё, გადი ხა. ესენ დანარჩენი ხო არაფერი გჭირდება. აუ, ამას მე ფარებიც მე შევაგდო რა, რო იცოდე რა. კონი არაფერი არ გჭირდება რა. გარისა გაიფოთ რა. ხო და გავედით მაშინ. ეხლა მაჩვენე დრიფტში. კ
კი ბატო. დრიჩი როგორი არის ბემესნა ჯუბოს. ახერა პესტია კოსიკუს. კარიჩი. ხო მაგარი მანქანა მოიწყეთ. კი. როგორია? ეპიკურია. იქძენი ნისანის ძალა. ჩიდე? აქვს ხარ. მაგარ. ვაიში მომატოს მოს გაჩი. ძალიან გიჟია ვიტყვი. ძალიან სასტიკია იგუშ. გაიგეძმო. აბა ეხლა სამიდი რა. ძალიან სასტიკია ძმაო. ეს ყველა თამაში სასტიკია ძმაო. დავაწავიდა ეხლა, ნახოთ ვენახი რა შეჭამა, რამ შეჭამა ვენახი. წავიდა. ირა ეხლა მეგრ სარუბაზებს ძმაო. გაიგე? და დავიძაბო. მიდი, მიდი, მიდი ჩემსა, მიდი. და პაჩელიბა ენაღორ, და გიყაიცხება გაქ. შუიდა. ეს მის მის, მაგრამ პროგრესი ჩელიც. უშეგეთ რა პროგრესი. აი? ვარა. წავასა. აი, მოსი. არა მოყიროდი. აი მომეტები და ამ ოი მეში ნაკი გული გავს ნაკი ბიჭო ისე აი მე და დაცაბული ვიყავი ჩი მოწმო წავიდა ყველა სახლა მოუვა ტაქსაობა და მომუნდი ყველა ხახა აქ არის აქ ხარ აი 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 აკუ უკვე დაჭერილი მქონდა გაიგე და თითი მომიხვდა თორმეზე თო აი აი ეს მაგ ძალიან მომივიდა, ძალიან მომივიდა. კარიერს მოვა. იგი იმას გადაასწრა. იგი იმას გავასწრა რაც ის. სწორედ ეს პრობლემაა. აი ეს პოშუტი ბილეთ აქვს. პოშუტი. ეფიქროს მოვა რომ დრიჩი ბენსნა აჯობს. ама о აი რო დაამოყო მოძებს ო არ ვიცი ო მე GTC მაგრამ აქვს მაგარი ძალიან მაგრამ აქვს რა დამოვა რა ეგა ძალიან ის აი როგორი აი ხო კი უკვე ხომ დამასწრეთ არა უშოლა იმას ყურდავა საფაქციელს მაგრამ ხაი რა ავის ბოლუშკალაში კარგი შემოსვლა მოწო. მაგას ვაფშე ყურადღებას არ აქცევდი იმიტომ ამასთან. უფრო დაძაბული ვიყავი დრიჩზე, იმენა დრიჩზე ვიყავ დაძაბული. ახე, ბიჭო. არა, რა ვიცი, რაღაც გამოვიდა. აი, გუშინ რა შემოძმო. რა. ახლა როგორც ახალია. მოდი ნერ თვეცადე რომ კარგი გამოსულიყო, მაგრამ რა უწევა. ახალია რა. მაგრამ რო დავამუღამე. ეხლა იყიდე ზამ. თუ ყურე. ახე, დაინახე. აი რა. შენნაი. აი მან გამასწრო ბიჭო ამ პორცხ ამ პორცხის ბუთქმა გამასწრო აუ ბიჭო აჯობე დრიფში აჯობე და აი უნდა დაამოღამ რა ყველა ანქან ერთნაირად არ დაჭის ძმაო აჰა მე ხედა ნომრე აი მე რა ძალიან არ ძალიან და გააღო კაროჩი და არ ძალიან დაკეტო თორე ეგრევე გაჩერდები რა და დინებას უნდა მიყვი იგუში. მერე მიიყივი რა ბაჭი. სრული აქეთ იქით უნდა უხვიო რა. ხანა გაასწორო ხანა რა. და მან მიაქვს საკაიოთ. ყოლე ხლა. აი ხლა იქით გამექცა ხედა ვიგუში. კიდე გამექცა როგორ. ბახმა ბაჭი. ხმა ამის ხმა მაგნებს იქ.
გარია. ხედა რა, რულის იმაშურება. მაგრამ თუ არ დაიჯა. აუ, ვიცი, ვიცი, ვიცი დაიჯა. ვიცი, ისი ისი ახთა მანქანა რო ვერა იმუჩი. რა სიტყვი რა. აგარ ბულჯაში მაგარი მანქანა გამოვიდეს მუდა. ეფიქრო, ეს რო დაამოყამო, აი ნა. კაცმანაც რო დაამოყამო ეს მანქანა, მე მასაჯობებს დრიჩი. იმიტომ რომ ეს ყველა თამაში ძალიან მაგარია. ია, ახლა ეგ როც ხა მე მასაჯებს ეს და ხმა მაგარი და თქონია, გაიგედა. აა, ბევრი მაგარი დრიფტაა. შეიძლება სიტყვი. ესეც მაგარი. შენ ეს თარიღ ხმა მაგარი და თქო. მოკლედ კომენტარებში დაწერო და ნახ. ჯე ა ჯოში ნა ძი ა ორივე მაგრა დრიფტაო სკოგეთ მე უფრო რაღაც უფრო საინსკი სკაილაინს კე მას სტრაფით მოვიჭუბი რამდენსაც ეს მეტა აბა ა 200 არა ძალიან მიტროჩ ეს უნდა ამიღონდა რა ბრამანებსაც როცეებს Давай сестра в ту фукаргаш. Потрайнеешь. Где? Мира, да умуха, почему зима? Ну, агар могам шел дальше. Да. Серьезно могам шел дальше, но гарри га от этого была. Ай, шейхо, ай. Это же твой ламбе, бо. ეს გამოგვივიდა რაც გამოგვივიდა. ო რა, იკუ შაჰაძმო, შენ თხოვნაც ხო შევასრულე, შემოწმო. ა, გვერდები კი აღარ აქვს მაგას. ა, მოდი ხრა, იცი რა ვქნათ იკუშ. თავისი დავადებინოთ რა. გაიგე და აქ დავივშვიდობოთ ხა. მიდი აბა. ჩემი GTC დებს 361 სირაკლი. 361. კი. ეს ნახთავ ერთი ამ სტატებს. მიდი. ხრა ვიპოვი კაი ავტომანს ჯიგრებო, გასისინებოს და ეგრევე დაგიბრუნდებით რა. და ჯეგრებო მოვედით ავტობანზე, ვერენაირბოლავე ვიპოვე რომელიც სუსტორე იქნებოდა სუსტორე. ვიცი რა არის ძე, მაგრამ ახლა არ დაგუწამ ნას, სიმართლე გითხრათ, ერთი შემოდი და ძალიან დაგრეხილი გზა იყო და მეთქი, მაგრამ გაეგრევე დავდგეთ ავტობანზე და შეუბეროთ მეთქი იყო. იგი ესე როგორ გადაგას. ერთი სიტყვით მიჭამოდი ახლა ნახოთ რამდენს დადებს. არც ნახოთ. შეიძლება ჩემ GT-ს უფრო მეცაც დადებს, რომ არა, მე რაც ნანახიმობს. ისა რა, თორე ისა შეიძლება. მეცაც ნახს. ხავდა. აა მეთქი ბიჭო, რომ დამძაბო. პროცესზე მიდი ხა შენ ხარ. ხო აბა. რამდენს რამდენს უბერავს ე? 260. ბიჭო. ახლა 300. მიდი. მიდი შენ შეგიძლია. 250. 250. 363. რამდენი იყო ე? 363. დადო? ხო. აა. დაჟე მეც დადებდი. პეტრო აღარ მაქვს, ხო? არა. დაჟე 363. შე, გადახვიდი შენ ახლა. 363. მეც დაჟე მეც დადებდი ეს. პეტრო რო ქნიო მეც დადებდი. ვა, ე მაშინ მაშინ GT-ს იმ კომენტი უნდა დადოს, მე ვერ ამახი კარგა. არა. შენ არ შეფიქრები და. აა, რა ვიცი, ეს ეს სპორტული რაღაცა. ხო, რა ჯერ თანგა და ამღამო გზებიც არის სწორი, кайსორი, რომ იქ გამოსინჯოხობენ მანქანა, რა გასინჯო. პოჯიგრებო, დღეს მე დაგემშვიდობები, ჩემო გარგებო. იმედია, მოგეწონათ ეს ვიდეო. და ლაიქეთ და კომენტარი თუ სკაილენის ტურნინგი გაინტერესებდათ